გამარჯობა. მე ვარ დარინა მეტრეველი, ისტორიის ბაკალავრი და კლასიკური ფილოლოგიის მაგისტრი. ამჟამად ისტორიის რეპეტიტორი. ეს ვიდეო იქნება იმის შესახებ, თუ როგორ უნდა დაიბადოს ესე თქვენი გონების ქაოსიდან. რამდენიმე თვის წინ გამოვაქვეყნე ვიდეო სახელად „როგორ წეროთ ესე სწრაფად და ხარისხიანად“, სადაც ვხსნიდი ესე ზოგად სტრუქტურას, რა ეტაპები უნდა გავიაროთ შეზღუდულ დროში იმისთვის, რომ ჩვენი აზრი გამოვხატოთ დალაგებულად, და ასევე გონებრივად როგორ უნდა შევემზადოთ იმისთვის, რომ წეროთ კარგი ესეები. ესე წერის ცოდნა და ამ უნარის დახვეწა, ამ ფსიქოლოგიური ბარიერის გადალახვა თქვენ დაგეხმარებათ არა მხოლოდ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ქართულის გამოცდის შესაბარებლად, არამედ მთელი უნივერსიტეტში სწავლის დროის განმავლობაში, ასევე სწავლის დასრულების დროს, როდესაც უკვე დასაწერი გექნებათ სამეცნიერო ნაშრომები. ამაში დიდად დაგეხმარებათ ესეს სტრუქტურის ცოდნა, იმიტომ რომ სამეცნიერო ნაშრომის სტრუქტურა, რა თქმა უნდა, ის უფრო მასშტაბურია, მაგრამ ძალიან გავს ესე სტრუქტურას. მასაც აქვს როგორც შესავალი, ასევე ძირითადი ნაწილი და ასევე დასკვნა. და თუ კი თქვენ გეცოდინებათ მინიატურაში როგორ უნდა დაწეროთ შესავალი, ძირითადი ნაწილი და დასკვნა, მოახერხებთ ამას უკვე მასშტაბურ ვარიანტში სამეცნიერო ნაშრომების წერისას. გარდა ამისა, ესე წერის უნარი არის ზოგადად წერის უნარი, და ეს წერის უნარი არის აზროვნების უნარი. აზროვნების უნარი და წერის უნარი გამოგადგებათ ნებისმიერ სიტუაციაში, როდესაც თქვენ დაგჭირდებათ სადმე გამოსვლა მოხსენებისთვის, ან სადმე შეკრებაზე გამოსვლა, სიტყვით გახსნა რაიმე ღონისძიების, მოკლედ რაღაც სპიჩის წარმოთქმა, ასე ვთქვათ. ეს სპიჩი თქვენ ჯერ უნდა მოიფიქროთ, მერე უნდა დაწეროთ, მერე უნდა ისწავლოთ ასე თუ ისე, რომ მომზადებულად წარდგეთ ადამიანების წინაშე. ესე სტრუქტურასთან გასაცნობა და ასევე იმის გასაგებად, თუ რა არის არგუმენტი და რა არის მაგალითი და როგორ უნდა გავარჩიოთ არგუმენტი და მაგალითი ერთმანეთისგან, შეგიძლიათ ნახოთ წინა ვიდეო „როგორ წეროთ ესე სწრაფად და ხარისხიანად“, ხოლო მოფიქრების პროცესის აღმწერ იმ ეტაპებს ამ ვიდეოში შევიტან. ეტაპი პირველი. რამდენჯერმე წაიკითხეთ თემის სათაური და დარწმუნდით, რომ ზუსტად ხვდებით, რაზე უნდა იმსჯელოთ. ხშირია შემთხვევები, როცა გგონია, რომ თემას პასუხობ, მაგრამ სინამდვილეში მსჯელობა სულ სხვა კუთხით წაიყვანე, ან საერთოდ ვერ მიხვდი თემის არსს. ეტაპი მეორე. ეგრეთ წოდებული ბრეინშტორმინგი, ანუ იდეების შტორმი. მოიკრიბეთ გონება ამ თემის ირგვლივ და ჩაიწერეთ უწესრიგოდ გაჩენილი სიტყვები ან წინადადებები, რომლებიც ამ დროს მოგაფიქრდათ. ისინი შემდგომში დაგეხმარებიან ესეს მოკლე გეგმის ჩამოყალიბებაში და გააჩენენ სხვა იდეებსაც. ბრეინშტორმინგის დროს მთავარი პრინციპი არის ის, რომ უნდა ჩაიწეროთ ყველა იდეა, რაც უნდა შეუსაბამო და აზრსასდენელი მოგეჩვენოთ ის. ანუ სუფთა წერის დროს თქვენ მაინც შეძლებთ ყოველთვის, რომ გამოხშიროთ ეს ზედმეტი იდეები. მაგრამ ისე რა იცით, რაში გამოგადგებათ, რაც მოგაფიქრდებათ, ყველაფერი ჩაიწერეთ. ეტაპი მესამე. დაფიქრდით ესეს რომელ ნაწილებს შეესაბამება უკვე მოფიქრებული ნაწყვეტები და გადაანაწილეთ ისინი შესავალში, ძირითად ნაწილში ან დასკვნაში. ეტაპი მეოთხე. დააკვირდით ძირითად ნაწილს და გამოყავით ერთმანეთისგან არგუმენტები და მათი შესაბამისი მაგალითები. მიზანია ის, რომ არგუმენტი იყოს სამი მაინც და თითოეულს შეესაბამებოდეს მისი დამადასტურებელი მაგალითი. მნიშვნელობა არ აქვს ცხოვრების თუ ინფორმაციის, რომელი სფეროდან მოიყვანთ ამ მაგალითს. შემდეგ კი დაალაგეთ არგუმენტები პრინციპით ძლიერი, სუსტი და კიდევ უფრო სუსტი. მაგრამ თუ გაქვთ ორი ძლიერი და ერთი სუსტი არგუმენტი, სუსტი მოაქციეთ შუაში, რადგან როცა ძლიერით იწყებ და ძლიერით ვე ამთავრებ, ეს ახდენს შესაბამის შთაბეჭდილებას. ეტაპი მეხუთე. შეარჩიეთ ყველაზე ძლიერი არგუმენტი, რომელსაც სხვაგვარად იტყვით დასკვნაში და განაზოგადეთ მთელი მსჯელობის შედეგებს. ახლა კი ნახოთ, როგორ გამოვიყენებ ჩემსავე ტექნიკას და როგორ დავწერ ესეს მის მიხედვით. ავირჩიე 2020 წლის ეროვნული გამოცდების ერთ-ერთ ვარიანტში მოსული ესე ასეთი სათაურით. ტექნოლოგიური საშუალებებით გადატვირთული გარემო ადამიანს წარმოსახვის უნარს უქვეითებს და უკარგავს ძიების სურვილს. და ნახოთ ფიქრის პირველი ეტაპის შედეგები, ანუ იდეების მოფიქრება, ბრეინშტორმინგი.
ვინაიდან და რადგანაც მე უკვე გაწაფული ვარ ამ საქმეში, წერ ხოლმე არა ცალკეულ სიტყვებს ან კონტექსტიდან ამოგლეჯილ ფრაზებს, არამედ უკვე ვიწყებ მთელი მსჯელობების და აბზაცების წერას, რომელსაც მერე უბრალოდ ვალაგებ ესეს ძირითადი ნაწილების შესაბამისად, ანუ ვანაწილებ შესავალში ძირითად ნაწილსა და დასკვნაში და ვავსებ გამოტოვებულ ადგილებს, ანუ იქ სადაც აზრი აკლია იმ ადგილებს ვავსებ. როდესაც დრო გაქვს მხოლოდ და მხოლოდ 3 საათი და მე მგონი 3 საათიც არ არის ეროვნულ გამოცდებზე ესეს დასაწერად გამოყოფილი, ეს ტექნიკა არის ძალიან სასარგებლო, იმიტომ რომ უცბად წერ რაც გახსენდება, უბრალოდ უყურებ ამ ჩონჩხს და ხედავ თითოეული ნაწილის ადგილსამყოფელს მთლიან ესეში. უპირველეს ყოვლისა წერ ვეთანხმები თუ არა ამ დებულებას. დებულება არის წინადადება, რომელიც რაღაცას ამტკიცებს, ადგილს აღარტოვებს სხვაგვარი აზრისთვის. და ეს წინადადება ზუსტად ამ ფორმითაა მოცემული, რომ ის ამტკიცებს ტექნოლოგიური საშუალებებით გადატვირთული გარემო ადამიანს წარმოსახვის უნარს უქვეითებს და უკარგავს ძიების სურვილს. ამას უნდა დავეთანხმოთ ჩვენ, ან უნდა უარყოთ. და პრინციპში უკვე გვაქვს შესავლისთვის შესაფერისი ფრაზა, იმიტომ რომ ეროვნული გამოცდების ესეს შესავალში პირველ რიგში წერ შენ ეთანხმები თუ არა მოცემულ დებულებას. პირველი იდეა. რაც შეეხება ძიების სურვილს, მე ძიების სურვილი მეკარგება მაშინ, როდესაც წარმოვიდგენ, თუ რა რთული შეიძლება აღმოჩნდეს ჩემთვის ძიების პროცესი. რთული დროსა და სივრცეში. მეორე იდეა. იმისთვის რომ გავიკოთ აქვეითებს თუ არა წარმოსახვის უნარს გაჯეტებთან ყოველდღიური ურთიერთობა, ჯერ უნდა განვმარტოთ რა არის წარმოსახვა, რისგან შედგება და საიდან წარმოიქმნება ის. მესამე იდეა. კვანტურ ფიზიკას თუ დავუჯერებთ, ადამიანი აღიქვამს მხოლოდ იმას, რაც თავიდანვეა მასში მოცემული, რაც ეთანხმება პლატონის წარმოდგენას ცოდნის მიღების მექანიზმის შესახებ. მეოთხე იდეა. ყველაფერში საჭიროა ზომიერება. სხვადასხვა სახის გაჯეტებთან ყოველდღიურ ურთიერთობას თავს ვერ ავარიდებთ, თუ კი თანამედროვე საზოგადოებაში ცხოვრებას და ინტეგრაციას ვაპირებთ. გააჩნია რა დროს უთმობთ სმარტფონს თუ კომპიუტერს ყოველდღიურად და დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რა ხასიათის კონტენტს ვუყურებთ, ვუსმენთ ან ვაწარმოებთ თავად. ჩემი მაგალითი. ჩემს შემთხვევაში გაჯეტებთან ჩემი ურთიერთობა დადებითია შემოქმედებითობისთვის, მაგრამ არ მაქვს დაბალანსებული ცხოვრება. ეს არაა გაჯეტების არსებობის ბრალი, ესაა გენერალური და ყოველდღიური გეგმის არარსებობის ან ამ გეგმის არსებობის შემთხვევაში მისი მიყოლის ნებისყოფის არქონის პრობლემა. მეხუთე იდეა. ადუნებს ფიზიკურად, დიდხანს ერთ ადგილას ტოვებს. მაგრამ თუ შენი სახსრები ჩორს ისედაც ვერ წახვიდოდი, მაგალითად ცხოვრობ სოფელში შეჭირვებულ ოჯახში, თუ სმარტფონსა და ინტერნეტთან გაქვს წვდომა, ეს იქნება პორტალი შეზღუდული სივრციდან გასასვლელად. ტოკ-შოუებში ბევრია ლაპარაკი იმაზე, რომ თითქოს ონლაინ და ვირტუალურად მიღებული განათლება სინამდვილეში უხარისხო განათლებაა და არაფერს არ გიტოვებს. მაგრამ ინტერნეტამდელ ხანაში ხელმოკლე ადამიანს საერთოდ არ ჰქონდა წვდომა რამენაერ განათლებაზე, გარდა საშუალო სკოლისა და უნივერსიტეტისა, რომელში მოხვედრა და რომლის საფასურის გადახდა გაცილებით მეტად სათუო იყო ვიდრე სკოლაში. დღესდღეობით კი ინტერნეტი და მასში უფასოდ განთავსებული სასწავლო კურსები მსუბუქად რომ ვთქვათ, მეტია ვიდრე არაფერი. აღარაფერს ვამბობ მილიონობით უფასო ელექტრონულ წიგნზე, წასაკითხსა თუ მოსასმენზე. ადრე ხელმოკლე ადამიანი ვერ ისწავლიდა უცხო ენას მასწავლებლის გარეშე, რისთვისაც ფული უნდა გადაეხადა. რა თქმა უნდა, თუ არ წავიდოდა იმ უცხო ქვეყანაში, სადაც უკვე ძალაუნებურად მოუწევდა ენის სწავლა. დღეს კი არსებობს უფასო აპლიკაციები, რომლებიც არამარტო წერა-კითხვას და გრამატიკას, არამედ საუბარსაც გასწავლიან, სწორი გამოთქმებით და მისაღები აქცენტით. თუ ინტერნეტით მართავ საკუთარ რეალურ პროექტს ან ურთიერთობ ხალხთან, არ შეიძლება ამან შენზე უარყოფითი გავლენა იქონიოს. დღეს ინტერნეტით შესაძლებელია პირადი ცხოვრების აწყობაც კი. საერთოდ ინტერნეტი ადამიანისთვის, რომელმაც იცის მისი სწორად გამოყენება, არის სიახლის ულევი წყარო, სიახლე კი პირიქით კვებავს აზროვნებას. იდეა მეექვსე. თავისთავად გაჯეტები და ინტერნეტი არ შეიძლება იყოს მხოლოდ ცუდი ან კარგი. ჩვენ საუბრობთ უბრალოდ ინსტრუმენტზე, რომლის გამოყენება შეიძლება ავადაც და კარგადაც. ანუ სწორი ფორმა არის ავადაც და კარგადაც, არ შეგეშალოთ. მაგალითად, ჩაქუჩს ან სახლის ასაშენებლად მოიხმარ, ან თავში ჩაერტყა. ყველა ადამიანი თავის ბედს, რომელიც დიდადაა დამოკიდებული გონებრივ განვითარებაზე, თავად ჭედავს.
მაგრამ გაჯეტებისგან დიდ საფრთხეში არიან ბავშვები, რომლებიც ჯერ არ არიან შეჩეული წიგნების კითხვას, მეცადინეობას. საინტერესო თამაშებით მათი გართობის ნაცვლად მშობლები მათ ხელში აშიშებენ სმარტფონს ან პლანშეტს. საბავშვო YouTube-ით ბავშვები ეჩვებიან ამ ფერად ვიდეოებს და შემდეგ არამარტო კოგნიტური, არამედ სხვა ფსიქოლოგიური დამოკიდებულებებიც უჩნდებათ. მაგალითად, აღარ ჭამენ თუ მათი საყვარელი ვიდეო არ იქნება ამ დროს ჩართული. შემდეგ ამ ფერადი ვიდეოების გარდა სხვა რამის აღქმა უჭირთ. ბავშვი უნდა დავიცვათ დაბალი ხარისხის სანახაობისა და ისეთი მარტივი თამაშებისგან, სადაც ეტაპების გადასალახად არ მოეთხოვება შემოქმედებითი მიდგომა ან კომბინაციების გათვლა. რაც შემეხება მე, პირადად მხოლოდ გაუმჯობესებას ვატყობ საკუთარ თავს. ბევრი ისეთი რამე გავიგე, რასაც აქამდე არასდროს მეფიქრია. რადიკალურად შემეცვალა შეხედულებები და ჩემი ცხოვრების ხარისხიც ბევრად გაუმჯობესდა. მაგრამ ეს იმის დამსახურებაა, რომ მე მქონდა გონებრივი მუშაობის წინაპირობა ინტერნეტის გაცნობამდე. მე წიგნებზე გავიზარდე და ბავშვობიდან შემეძლო ინფორმაციის შერჩევა და გაფილტვრა. ჩემს ტაიმლაინებზე არ ჩნდება მდარე ხარისხის კონტენტი, რადგან არ მაინტერესებს და ინტერნეტ პლატფორმებიც ნაკლებად მთავაზობენ მსგავს რამეებს. იდეა მეშვიდე. სწორად გამოყენებული გაჯეტები და ინტერნეტი გვიადვილებს ცხოვრებას. გაადვილება არ ნიშნავს გაუარესებას ან პრობლემების გაჩენას. გვევითარებს როგორც ფანტაზიას, ისე სააზროვნო და შემოქმედებით უნარებს. ახლა კი ვნახოთ, როგორ გამოიყურება მთლიანი ესე, რა ჩავამატე, რა ამოვაკელი, მე მგონი დიდად არ ფრია და მომიკლია, მხოლოდ ჩავამატე და როგორ დავალაგე აი ეს იდეები ესეს ძირითადი ნაწილების შესაბამისად. შესავალში უკვე გასაგებია, რაც იქნება, ხოლო ძირითად ნაწილში იდეებს ექნებათ შემდეგი თანმიმდევრობა: მეორე, მესამე, მეხუთე, მეოთხე, მეექვსე. ხოლო დასკვნაში იქნება ნომერი 7. მთლიანი ესეს ტექსტში მწვანე ასოებით გამოყოფილია არგუმენტები, ხოლო ნარინჯისფრით მოცემულია კონკრეტული მაგალითები ან რაიმე ზოგადი ინფორმაციით მსჯელობის გამყარება. არ ვეთანხმები ამ ფორმით ჩამოყალიბებულ დებულებას. ტექნოლოგიური საშუალებებით გადატვირთულ გარემოში წარმოსახვის უნარის დაქვეითება და ძიების სურვილის დაკარგვა არა ასეთი გარემოს ერთადერთი გარდაუვალი თვისება. არამედ ეს იგივეა, რომ მაკიაჟის საშუალებებს დავაბრალოთ გოგონების კანის ხარისხის გაუარესება ან მორალური ნორმების გაუფასურება. იმისთვის, რომ გავიგოთ, აქვეითებს თუ არა წარმოსახვის უნარს გაჯეტებთან ყოველდღიური ურთიერთობა, ჯერ უნდა განმარტოთ, რა არის წარმოსახვა, რისგან შედგება და საიდან წარმოიქმნება ის. კვანტურ ფიზიკას თუ დავუჯერებთ, ადამიანი აღიქვამს მხოლოდ იმას, რაც თავიდანვეა მასში მოცემული, რაც ეთანხმება პლატონის წარმოდგენას ცოდნის მიღების მექანიზმის შესახებ. პლატონი არ მომყავს აქ როგორც ავტორიტეტი, რომლის აზრიც უთუოდ გასაზიარებელია ყველასთვის, მაგრამ მას ჰქონდა არაერთი გონივრული მოსაზრება თავის ფილოსოფიურ დიალოგებში. პლატონი თავის ერთ-ერთ დიალოგში, სახელად მენონი, შემოწმების გზით ამტკიცებს, რომ ყველაფერი ის, რასაც ადამიანი სწავლობს მთელი ცხოვრების განმავლობაში, არის მხოლოდ მასში უკვე არსებული, ოღონდაც ღრმად მიძინებული ცოდნის გახსენება. ცოდნის მიღების ამ გზას ჰქვია ანამნეზისი, ბერძნულად გახსენება. მენონში აღწერილია შემდეგი სიტუაცია. სოკრატე, პლატონის დიალოგების მთავარი გმირი, ძველი ბერძენი ფილოსოფოსი, ძველი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნის, სოკრატე იძახებს მონა ბიჭუნას, რომელსაც არანაირი განათლება არ მიუღია და ეკითხება მას სხვადასხვა გეომეტრიული ფიგურების თვისებების შესახებ. ისე გამოდის, რომ ეს ბიჭუნა თავად მიდის იმ დასკვნებამდე, რომლებიც ამ ფიგურების შესახებ უკვე გამოტანილია. ამავდროულად, სოკრატე მას არაფერს არ კარნახობს, უბრალოდ აყენებს მას მსჯელობის სწორ გზაზე. ამ ექსპერიმენტიდან აღმოჩნდება, რომ თვით სრულიად გაუნათლებელ ადამიანსაც კი აქვს მიხვედრის და ამოცნობის უნარი ისეთ სფეროებშიც კი, რომელსაც ცხოვრებაში პირველად ხვდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანში დაბადებიდან არსებობს ის სააზროვნო კატეგორიები და ფორმები, რომლებითაც ის გარესამყაროში არსებულ საგნებს თუ მოვლენებს ამოიცნობს და იტყვის. ეს არის ეს. შესაბამისად, სანამ ადამიანი არ დაკარგავს თავის სააზროვნო ორგანოს, ან არ მიაღწევს იმ ასაკს, როდესაც ტვინი უკვე აღარაა გახსნილი ახალი საგნების გახსენებისთვის, მას ცოდნის მიღების უნარი არ დატოვებს. ხოლო წარმოსახვა სხვა არაფერია, თუ არა კომბინაციების შედგენა უკვე არსებული და ნანახი საგნებისგან ან გამოსახულებებისგან.
ადამიანის ფანტაზიას ფუნქციონირებისთვის ჭირდება მასალა, რადგან ის ვერ შექმნის ისეთ გამოსახულებებს, რომლებსაც არ აქვთ რეალური საფუძველი. თუ ამ მსჯელობას მიუყვებით, მაშინ გამოდის, რომ უნდა დავეთანხმო ესეს დებულებას, რადგან რაც უფრო შემოვზღუდავთ ადამიანს გაჯეტებით და გავუხსნით მას მხოლოდ იმ სამყაროს, რაც იქაა მოცემული, მას შეუმცირდება სანახაობის სივრცე. შესაბამისად დაუქვეითდება წარმოსახვა. მაგრამ ჯერ კიდევ საკითხავია, რა უფრო მდიდარია სანახაობით, ის რეალური სამყარო, რომელიც გარშემო აკრავს ადამიანს, თუ ინტერნეტი. ჩვენ შეჭირვებულ კაპიტალისტურ წყობაში, სადაც სიღარიბე და საკუთარი სოციალური წრიდან თუ საცხოვრებელი ადგილიდან სიდუხჭირის გამო გაუსვლელობა 90%-ია, ამ კითხვაზე ერთი პასუხი მაქვს. რა თქმა უნდა, ინტერნეტით შეგვიძლია გაცილებით მეტის ნახვაც, მეტის ძიებაც და მეტის წარმოსახვაც. პირადად მე სოფელში ვარ გაზრდილი და ერთი ბედნიერი შემთხვევის წყალობით ქალაქში რომ არ წამოსულიყავით, დღეს არ მექნებოდა ნანახი და განცდილი იმის მიათედიც კი, რაც ქალაქში შევძელი. ინტერნეტი დღემდე არაა ჩემ სოფელში გაყვანილი. ყველაფერში საჭიროა ზომიერება. სხვადასხვა სახის გაჯეტებთან ყოველდღიურ ურთიერთობას თავს ვერ ავარიდებთ, თუ კი თანამედროვე საზოგადოებაში ცხოვრებას და ინტეგრაციას ვაპირებთ. გააჩნია, რა დროს ვუთმობ სმარტფონს თუ კომპიუტერს ყოველდღიურად და დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რა ხასიათის კონტენტს ვუყურებთ, ვუსმენთ ან ვაწარმოებთ თავად. პირადი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ გაჯეტებთან ურთიერთობა დადებითი აღმოჩნდა ჩემი შემოქმედებითი უნარების გამოვლენისა და განვითარებისთვის. შექმნილი შემეცნებითი YouTube არხი და ამიტომ მიწევს ახალი იდეების მოფიქრება და ვიდეოების სტრუქტურის დაგეგმვა, ძებნა უკეთესი მონტაჟის საშუალებების და ასე შემდეგ. მაგრამ არ მაქვს დაბალანსებული ცხოვრება. ეს არაა გაჯეტების არსებობის ბრალი, ესაა გენერალური და ყოველდღიური გეგმის არარსებობის ან ამ გეგმის არსებობის შემთხვევაში მისი მიყოლის ნებისყოფის არქონის პრობლემა. ინტერნეტზე მიჯაჭვა ფიზიკურად ადუნებს, დიდხანს ერთ ადგილას ტოვებს, მაგრამ თუ შენი სახსრების ჩორსი სადაც ვერ წახვიდოდი, მაგალითად ცხოვრობ სოფელში შეჭირებულ ოჯახში, თუ სმარტფონსა და ინტერნეტთან გაქვს ცდომა, ეს იქნება პორტალი შეზღუდული სივრციდან გასასვლელად. ტოკ-შოუებში ბევრია ლაპარაკი იმაზე, რომ თითქოს ონლაინ და ვირტუალურად მიღებული განათლება სინამდვილეში უხარისხო განათლებაა და არაფერს არ გიტოვებს. მაგრამ ინტერნეტამდელ ხანაში ხელმოკლე ადამიანს საერთოდ არ ჰქონდა ცდომა რამენაერ განათლებაზე. გარდა საშუალო სკოლისა და უნივერსიტეტისა, რომელში მოხვედრა და რომლის საფასურის გადახდა გაცილებით მეტად სათუო იყო, ვიდრე სკოლაში. დღესდღეობით კი ინტერნეტი და მასში უფასოდ განთავსებული სასწავლო კურსები, მსუბუქად რომ ვთქვათ, მეტია ვიდრე არაფერი. აღარაფერს ვამბობ მილიონობით უფასო ელექტრონულ წიგნზე, წასაკითხსა თუ მოსასმენზე. ადრე ხელმოკლე ადამიანი ვერ ისწავლიდა უცხო ენას მასწავლებლის გარეშე, რომლისთვისაც ფული უნდა გადაეხადა. რა თქმა უნდა, თუ არ წავიდოდა იმ ქვეყანაში, სადაც უკვე ძალაუნებურად მოუწევდა ენის სწავლა. დღეს კი არსებობს უფასო აპლიკაციები, რომლებიც არამარტო წერა-კითხვას და გრამატიკას, არამედ საუბარსაც გასწავლიან სწორი გამოთქმით და მისაღები აქცენტით. თავად ვიყენებ ორ შესანიშნავ ენების შემსწავლელ აპლიკაციას. ერთია ქართული ლინგვინგი და ის ქართულ ენაზე შეგასწავლით ინგლისურ, რუსულ, გერმანულ, იტალიურ და ესპანურ ენებს ნულოვანი დონიდან საშუალო დონეებამდე. ხოლო მეორეა დუოლინგო, იგივე თვისებებით, ოღონდ შემსწავლელი ენა არის ინგლისური. და აქ ერთი შენიშვნა. ძალიან მნიშვნელოვანია, როცა მაგალითში არის კონკრეტიკა. ამ შემთხვევაში დაკონკრეტებულია აპლიკაციების სახელები. ეს ზრდის ნდობის ხარისხს. თუ ინტერნეტით მართავს საკუთარ რეალურ პროექტს ან ურთიერთობ ხალხთან, არ შეიძლება ამან შენზე უარყოფითი გავლენა იქონიოს. დღეს ინტერნეტით შესაძლებელია პირადი ცხოვრების აწყობაც კი. საერთოდ ინტერნეტი ადამიანისთვის, რომელმაც იცის მისი სწორად გამოყენება, არის სიახლის ულევი წყარო, სიახლე კი პირიქით კვებავს საზროვნებას. გაჯეტები და ინტერნეტი არ შეიძლება იყოს თავისთავად ცუდი ან კარგი. ჩვენ საუბრობთ უბრალოდ ინსტრუმენტზე, რომლის გამოყენება შეიძლება ავადაც და კარგადაც. მაგალითად, ჩაქუჩს ან სახლის ასაშენებლად მოიხმარ ან თავში ჩაიტყა. ყველა ადამიანი თავის ბედს, რომელიც დიდადაა დამოკიდებული გონებრივ განვითარებაზე, თავად ჭედავს. მაგრამ გაჯეტებისგან დიდ საფრთხეში არიან ბავშვები, რომლებიც ჯერ არ არიან შეჩეული წიგნების კითხვას, მეცადინეობას. საინტერესო თამაშებით მათი გართობის ნაცვლად მშობლები მათ ხელში აჩეჩებენ სმარტფონს ან პლანშეტს საბავშვო YouTube-ით. ბავშვები ეჩვევიან ამ ფერად ვიდეოებს და შემდეგ არამარტო კოგნიტური,
არამედ სხვა ფსიქოლოგიური დამოკიდებულებების უჩნდებათ. მაგალითად, აღარ ჭამენ თუ მათი საყვარელი ვიდეო არ იქნება ამ დროს ჩართული. შემდეგ ამ ფერადი ვიდეოების გარდა სხვა რამის აღქმა უჭირთ. ბავშვი უნდა დავიცვა დაბალი ხარისხის სანახაობისა და ისეთი მარტივი თამაშებისგან, სადაც ეტაპების გადასალახად არ მოეთხოვება შემოქმედებითი მიდგომა ან კომბინაციების გათვლა. რაც შემეხება მე, პირადად მხოლოდ გაუმჯობესებას ვატყობ საკუთარ თავს. ბევრი ისეთი რამე გავიგე, რაზეც აქამდე არასდროს მიფიქრია. რადიკალურად შემეცვალა შეხედულებები და ჩემი ცხოვრების ხარისხის ბევრად გაუმჯობესდა. მაგრამ ეს იმის დამსახურებაა, რომ მე მქონდა გონებრივი მუშაობის წინაპირობა ინტერნეტის გაცნობამდე. მე წიგნებზე გავიზარდე და ბავშვობიდან შემეძლო ინფორმაციის შერჩევა და გაფილტვრა. ჩემს ტაიმლაინებზე არ ჩნდება მდარე ხარისხის კონტენტი, რადგან არ მაინტერესებს და ინტერნეტ პლატფორმების ნაკლებად მთავაზობენ მსგავს რამეებს. სწორად გამოყენებული გაჯეტები და ინტერნეტი გვიადვილებს ცხოვრებას. გაადვილებას ბევრი აღიქვამს როგორც გაპრიმიტიულებას ან გაუარესებას ხანგრძლივ პერსპექტივაში. მაგრამ წარმოიდგინეთ, თქვენი ცხოვრების რა ნაწილს დაიკავებდა კარდაკარ სამუშაო საძებნელად სიარული, რომ არ არსებობდეს ვაკანსიების საიტები, საიდანაც ერთ საათში შეიძლება რამდენიმე ათეულ ადგილას გაგზავნოს CV და მშვიდად დაელოდო გამოხმაურებას. რაც შეეხება ძიების სურვილს, მე ძიების სურვილი მიქვეითდება მაშინ, როცა წარმოვიდგენ ამ ძიების პროცესის სირთულეს. სირთულეს დროსა და სივრცეში. როცა ძიების სურვილზე ვსაუბრობთ, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძიების სურვილი მაშინ აღარაა, როცა აღარაა ამ ძიების საჭიროება. ძიებაში კი იგულისხმება სახლიდან გარეთ გამოსვლა და ბიბლიოთეკაში ძიება. ბიბლიოთეკაში რატომ უნდა წახვიდე, როცა ხშირად ეს ბიბლიოთეკა გაციფრულებულია და ინტერნეტში დევს მისი ყველა დოკუმენტის PDF ვარიანტი. მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ინფორმაცია დახურულია ან მასზე ინტერნეტ წდომა არ არსებობს და ეს ინფორმაცია აუცილებლად გვჭირდება, იარსებებს მისი ძიების სურვილიც. და აქ დასრულდა ძირითადი ნაწილი და გადავდივართ დასკვნაზე. ინტერნეტი გვივითარებს როგორც ფანტაზიას, ისე სააზროვნო და შემოქმედებით უნარებს. თუ კი ადამიანის საკუთარი ან თავისი მშობლების შეცდომების შედეგად საკუთარ ცხოვრებაში უშვებს მდარე ხარისხის ინფორმაციას და საურთიერთო წრეში წყავს ასეთივე მისწრაფებების მქონე ხალხი, ეს არ შეიძლება იყოს გაჯეტების და ინტერნეტის არსებობით გამოწვეული. აქ უფრო ღრმა სოციალური და ფსიქოლოგიური მიზეზები უნდა ვეძებოთ. გაჯეტები და ინტერნეტი წარმოსახვას უქვეითებს და ძიების სურვილს აკარგვინებს ძირითადად იმათ, ვისთანაც მე-20 საუკუნის დასასრულის თაობის მშობლებმა დაუშვეს აღმზრდელობითი შეცდომები, რამაც უარყოფითი გავლენა იქონია მათ გონებრივ განვითარებაზე. ეს არის დასკვნა, ის მთლიანად მწვანით მაქვს აღნიშნული, რადგანაც მასში მოყვანილია ძირითად ნაწილში მოცემული მთავარი არგუმენტები განზოგადებული, ანუ მოკლე სახით ამ შემთხვევაში, და ზემოთ მოყვანილი მსჯელობით მიღებული დასკვნა. და დასკვნა რა არის? რომ გაჯეტები და ინტერნეტი წარმოსახვას უქვეითებს და ძიების სურვილს აკარგვინებს ძირითადად იმათ, ვისთანაც მე-20 საუკუნის დასასრულის თაობის მშობლებმა დაუშვეს აღმზრდელობითი შეცდომები, რამაც უარყოფითი გავლენა იქონია მათ გონებრივ განვითარებაზე. აი, სულ ეს იყო, რისი თქმაც მინდოდა ამ ვიდეოში. ესე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ დაიწეროს უკეთესადაც, გაუმჯობესდეს, ამოაკლდეს ან ჩაემატოს კიდევ რაღაცეები, ან სრულიად სხვანაირად დაიწეროს. მაგრამ გახსოვდეთ, რომ თქვენ მოცემული გაქვთ მხოლოდ და მხოლოდ 3-4 საათი, არ მახსოვს ქართულის გამოცდაზე რამდენი არის მოცემული. თქვენ ეს დრო უნდა გამოიყენოთ მაქსიმალურად ისე, რომ საბოლოო ჯამში მოასწროთ მთლიანი ესეს დაწერა და არ დაგჭირთ შავი ნაწერი, რაღაც გაუგებარი, რომელსაც ვერც გაასწორებენ და არც გაასწორებენ. უმოკლესი გზა არის ბრეინშტორმინგით მიღებული გეგმის ჩამოწერა. ეს არის ძალიან კარგი გამოსავალი მაშინ, როდესაც გავარჯიშებაც გაკლია და არ შეგიძლია რომ უბრალოდ დაიწყო და დაამთავრო ერთი ხელის მოსმით ეს ესე და თან იწვევი დროში. არ იცი რითი დაიწყო. გეგმას როდესაც დახედავთ, მაშინვე წარმოგიდგებათ თვალწინ მთლიანი ესე, როგორც უკვე ვთქვი. ასევე მინდა აღნიშნო ისიც, რომ ამ არხზე მალე გამოქვეყნდება ვიდეოები ტექსტის ანალიზის, წერის ტექნიკის შესახებ და ასევე ხატული ხერხების შესახებ. გთხოვთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და მოიწონოთ ან არ მოიწონოთ ეს ვიდეო, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია არხის განვითარებისთვის. გთხოვთ, გააზიაროთ ეს ვიდეო სოციალურ ქსელებში, რათა სხვა აბიტურიენტებმაც, ან უბრალოდ სკოლის მოსწავლეებმა გაიგონ მისი არსებობის შესახებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, განსაკუთრებული მადლობა მათ, ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე და ნახვამდის.